საქართველოს სუვერენულ რეიტინგის მიღების პერსპექტივებს საშუალოვადიან და გრძელვადიან პერსპექტივებში განვითარებისთვის, თუ ასეთი დაგეგმვა კიდევ შესაძლებელია ამ გადაგიჟებულ მსოფლიოში. სუვერენული საკრედიტო რეიტინგი არის ქვეყნის შეფასება, თუ რამდენად რისკიანია აღნიშნულ და კონკრეტულ ქვეყანაში ინვესტირება, ან რამდენად რისკიანია ამ ქვეყნის რეზიდენტებზე ფულის სესხება, როგორც მთავრობაზე, ასევე კერძო სექტორზე. საერთაშორისო კაპიტალის ბაზარზე ხელმისაწვდომობისათვის, ქვეყნებისთვის კარგი რეიტინგის ქონა არის უმნიშვნელოვანესი. რაც მეტია რეიტინგი, ქვეყანას უფრო ნაკლებ პროცენტში შეუძლია სესხის აღება, ინვესტორები კი ქვეყანაში ინვესტირების გადაწყვეტილებას გაცილებით იოლად იღებენ. უფრო ნაკლები მოგების ნორმას ჯერდებიან. ქვეყნების საკრედიტო რეიტინგის შეფასებისას ისეთი სააგენტოები, როგორიც არის S&P Global-ი, Fitch-ი თუ მუდისი, უყურებენ ქვეყნის სრულ მაკროეკონომიკურ და ფისკალურ ჩარჩოს, ბიუჯეტის შემოსავლებს, ხარჯებს, ვალის და დეფიციტის დონეს, ქვეყნის ვალუტისა და ინფლაციის დონის სტაბილურობას, ცენტრალური ბანკის დამოუკიდებლობის საკითხს, პოლიტიკურ და ბუნებრივი კატაკლიზმების რისკებს. ქვეყნის საგადასახადო საგადამხდელო ბალანსს, დემოკრატიის ხარისხს და რა გითხრათ, კიდევ მრავალ სხვა ფაქტორს. თუმცა ძირითადი ჩამოგითვალეთ, რომლებიც ქვეყნის ეკონომიკის გადახდის უნარიანობასთან არის კავშირში. საკრედიტო სარეიტინგო სააგენტოები შემდგომ ქვეყნის ორ ძირითად ჯგუფად ალაგებენ. ესენია საინვესტიციო და არასაინვესტიციო ხარისხის მქონე რეიტინგის მქონე ქვეყნები. საინვესტიციო კატეგორიას განეკუთვნება ყველა შეფასება, რომელიც triple, ანუ 3A-ს და BB+ მდეა, ხოლო მის ქვემოთ, ანუ აი ამ ორი პარამეტრის ქვემოთ, შეფასებას სპეკულატიური ხარისხის რეიტინგი ეწოდება. საქართველოს საკრედიტო რეიტინგი სწორედ სპეკულატიური რეიტინგის ზონაშია და BB შეადგენს. თუ კი ქვეყნის რეიტინგი ორი საფეხურით გაუმჯობესდება, ის BB-ზე გადაინაცვლებს და საქართველოს რეიტინგი საინვესტიციო ხარისხისა გახდება. თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ რეიტინგის ბოლო გაუმჯობესებას დაახლოებით 9 წელიწადი დასჭირდა, საინვესტიციო კატეგორიის რეიტინგის მიღება არც თუ ისე ახლო პერსპექტივის საკითხს წარმოადგენს ბევრი სხვა თამდევი მიზეზების გამო. ამჟამად ყველაზე მაღალი AAA კატეგორიის საკრედიტო რეიტინგები აქვთ ისეთ ქვეყნებს, როგორიც არის ავსტრალია, ლუქსემბურგი, დანია, შვეიცარია, ნორვეგიაზე დღეს ბევრს ვისაუბრებ, სინგაპური, ნიდერლანდები, ერთი საფეხურით უფრო დაბალია შეერთებული შტატები, საფრანგეთი, ბელგიის მაჩვენებელი. აი, ყველაზე დაბალი საკრედიტო რეიტინგი აქვთ ქვეყნებს, რომლებშიც სიღარიბე, კორუფცია, ცუდი მართველობა, მაღალი ინფლაცია თუ მიმდინარე ომები დეფოლტის, ანუ გადახდის უნარიანობას, ანუ ვალების მომსახურების უნარს, უნარი არ შესწევთ ამა თუ იმ კონკრეტულ ქვეყნებს.